ბოროტი რა არის ბოროტი? ბოროტი ეშმაკია. პერსონიფიცირებულ ბოროტზეა საუბარი, ანუ ეშმაკზეა საუბარი. ესე იგი, როგორც კი მე ვიწყებ ღვთისაკენ სვლას, აი მოვიდა რწმენა, ჩემში მოხდა განცხადება ყოვლადწმინდა სამებისა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ღმერთი ყოვლადწმინდა სამებაა და ჩემ ცხოვრებას უძღვნი მას და მზათა ვარ მოუკვდე მისთვის. პირველი რაც ხდება, ერთ-ერთი პირველი რაც ხდება, მე მეტაკება აუცილებლად ეშმაკი და იწყება ჩემ ცხოვრებაში სერიოზული ბრძოლა. ეს ის ეშმაკია, რომელსაც ნათლობისას მე მივანერწყვე, ფუი ეშმაკს რო უთხარი, ეს მან გამიხსენა და იწყება ბრძოლა. ამიტომ მე ვის უნდა ვთხოვო დახმარება ეშმაკის წინააღმდეგ? ეშმაკს როგორ მოერევი? ერთადერთი ის, ვისაც შენ დახმარებას თხოვ, თავად ღმერთია. ანუ ღმერთი, რომლის წმენა ჩემში შემოვიდა, მასვე ვთხოვ, რომ აი მე ვიწყებ, ოღონ მისგან მიხსენ. რატო ვითხოვ მისგან ხსნას? ამით გამოხატავ ჩემს სიმდაბლეს და გარკვეულწილად საკუთარი თავის ადეკვატურობასაც წარმოვაჩენ. მე არ უნდა მეგონოს, იმიტომ რომ არსებობენ ესეთი ადამიანები, ჩემ და საოცრად მე მინახავს ადამიანები, რომლებსაც მორწმუნეები ეკლესიის წიაღში ვყოფრი, რომლებიც ეშმაკს დასცინოდნენ, ოღონ ძალიან ცუდად დასცინოდნენ, არა თავდაბლურად. ეშმაკი რა, ეშმაკი ასლაბა რა გულობ. მე კაცო, საერთოდ აი ეს დამოკიდებულება. ეშმაკზე შეიძლება ზუსტად იგივე სიტყვები თქვა, ეშმაკი კაცო და რა პრობლემა? ოღონ აი ეგრე არა, სხვანაირად, იმიტომ რომ როგორც კი ეგრე ამბობ, ანუ სიმდაბლის გარეშე ეშმაკისაც ეგუნა, იმიტომ რომ მისი სული სახარ, როცა სიმდაბლე არა გაგდა შენში სიამაყე ჭარბობს, ეშმაკის სული სახარ და როცა მისი სული სახარ. მას შენი მორევა, გონი სერაფიმე საროველი ამბობს, ხო, გონი ნეკათითი თელ სამყაროს ააყირავებს ღმერთმა, რომ მას ნება მისცეს. ეს ყოვლის შემძლე ჩვენთან შედარებით ქერუბიმია. ვის ექიშპები? ამიტომ ჩვენ სიმდაბლით გამოხატავთ ამას, რომ ღმერთო დამიფარე მე მისგან, თორე შენ თუ დამიფარა უფალო ის, მართლაც არაფერი არ არის. მართლაც არაფერი არ არის, უსუსურია ჩემთან შედარებით, მხოლოდ იმიტომ, რომ ჩემთან ღმერთი თუ იქნება, თუ არა და მაშინ აბსოლუტურად მისი მარიონეტი ხდები. საკმარისია ჩვენ გამოგვიცდია კიდევა, საკმარისია გულის სადარაჯოზე არისო, ცოტა ხანი გახვიდე გულიდან, მოდის შენთან და არ გამოგვიცდია რა დღეში გვამყოფებს? აბსოლუტურად მართავს ჩვენს ემოციებს, ჩვენს გზნობებს, ჩვენს მეტყველებას. ისეთ ძვირფასუნარებს, როგორიც არის სიყვარული, სიძულვილი, მრისხანება, ერთგულება, მეგობრობა, ყველაფერს მართვას იწყებს. ყველაფრის მართვას იწყებს. და როცა ეს ეშმაკეულში ხდება ნაკლებად ცოდავს და როცა ეს ჩემინებით ხდება, რომ მე გულიდან გავედი და მაშინ დამართა, თუნდაც რაღაც წუთებში, წუთებში რა კაცი მომაკვლე იმოს. და თუ მე ვერ გამოფხიზლდი, ისე თესვებს იდგავს, კარებს ღიას ტოვებს და იმ კარებს ვეღარ ხურავ მე ესე ადვილად. და როცა უნდა შემოდის და თავის ჭკუაზე მატარებს, მაგრამ ეს იმის ბრალია, რომ მე ღმერთისაგან ნაბიჯი გადავდგი უკან. როგორც ამბობს უფალი, როცა მადლი მოვადა და ასუფთავებს, ყველაფერი განიწმინდება, თუ მე ღმერთ ადამიანმა მადლს კარები დაუხურა, ის გაგდებული ეშმაკი ისევ მოდის და დალაგებულ სახლს ნახულობს. უი, ჩემი სახლიო, შენზე ამბობს ადამიანო, შენზე. უი, ჩემი სახლი, როგორ დალაგებული, დამშვენებული, ყველაფერი კარგად არის. აბა მოდი შევიდე და შვიდი უფრო თავიზე უფრო ბოროტი შემოყავსო. გახსოვთ ეს სახარებისეული სიტყვები? ის სიმბოლოები კი არ არის, ეს რეალობებია. მართლა ესე ხდება? მართლა? ესე იგი, მე უნდა ვიყო დაცული ბოროტისგან, იმიტომ რომ თუ ბოროტი ჩემში სახლობს და ის მანიპულირებს ჩემი გზნობები და ასე შემდეგ, მე ჩემთვის შეუძლებელი იქნება უბრალოდ გავხდე ღმერთის შვილი. არ გამოვა ეგ საქმე.